Bolo 24 საათის განმავლობაში აჭარაში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა რეკორდულად გაიზარდა. დადასტურებული 108 შემთხვევა. კლასტერული ხედვა აღარ არის, თუმცა შიდა გავრცელების საფრთხე მაღალია. ამის შესახებ აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა. რუსუდან შავიშვილის ინფორმაციით ინფიცირებულთა შორის არიან პოლიციელები და ექიმები. გასული დღე-ღამის განმავლობაში აჭარაში დასრულდა 2500-ზე მეტი ტესტი, მათ შორის დადასტურებული გახლავთ 108 შემთხვევა. კარვებსა და პოლიკლინიკებში 2300-მდე ტესტი იქნა ჩატარებული. ჰოსპიტალურ ქსელში ამ დროისთვის არის 228 პაციენტი. საკარანტინე COVID სივრცეში გადაყვანილი არის 97 უსიმპტომო პირი. კლასტერებს გუშინაც დავაანონსე და დღესაც გამეორდები, რომ კლასტერული ხედვა აღარ არის, იმიტომ რომ არის გავრცელება და ამიტომ აღარ იქნება ჩამოშლილი ასე. საზოგადოების ფენებში არის გასული.